სანოვი არის უსეთი, ამის სიქეში ოდომები როგორც არის ესკოვი, ესკოვი თუ გიდი ალექსანდრე თუკინი, რომელიც არის ისტორიული საქართველოს ისეთი, ამდენად ის ადამიანები, რომლებიც გუშინ უყოფებოდ პარტიულ შეხვედრებზე, ხო? აგერ პირდაპირ ღია გეუბნები საზოგადოებრივი ორგანიზაციებით გავართ, აგერ ღია გეუბნები, რომ თუ თქვენ ხართ დამცველები ამ რუსული კანონის, დაუჯდეთ ღია საჯაროდ და ვისაუბროთ ამ კანონზე, თუ გაქვთ ეს კანონი საკითხი. Ჩვენ მზად ვართ, ვისაუბროთ და თუ თქვენ შინაარსში არ ხართ ჩახედულებაში, ჩვენთან ერთად გავიაროთ, რატომ არის ეს კანონი რუსული და რატომ ატარებს ეს რუსულ ინტერესებს საქართველოში. აქედან გამომდინარე, ფაქტობრივად ის განცხადებები, რაც ხშირად გვესმის საზოგადოებრივი ორგანიზაციები არიან არაგამჭვირვალე, ეს არის თითიდან გამოწვეული თემები. გამომდინარე იქიდან, რომ თითოეული ჩვენი ორგანიზაცია ვინც გას დეკლარაციასაც ავწევს წლიურად და ყოველ წელიწადში კვარტალურად შემოდის ჩვენ და სახელმწიფო აუდიტი გესმით თქვენ, რომლებიც დეტალურად მიმოწევს ფინანსურ საკითხებს. ანუ გამჭვირვალობის თემა აქ არ დგას. ეს არის რუსული ინტერესების გამტარება, რომლის მთავარი მიზანი არის ქვეყანაში მიკერძოებელი ობიექტური ორგანიზაციების გაყრობა და ავტორიტარიზმში გადასვლა, რასაც ჩვენ არ დაუშვებთ და ყველა ნაბიჯები წინააღმდეგებით, რაც მიმართულია ამის დასამკვიდრებლად ქვეყანაში. არა რუსულ კანონს, რომელიც რუსულ ჩვენ და ან არიან ადამიანები, ვისთანაც პარტნიორული ურთიერთობა მქონია, სხვადასხვა საქმესაკეთებით ერთად ვიყავი, მაგალითად ირაკლი გოგოხიას პერიოდში ვიყავი, მერის ახალგაზრდული საბჭოსწევრი, ამის გარდა სხვადასხვა ტრენინგებზე ვისხედით ერთად. ერთ სივრცეს ერთაერთ ცენტრალურ მონაწილეებს ხალხოდა. ახლა რატო ვართ ასე ერთმანეთთან აი, რა ვიცი, ჭამის პროცესში, ერთი დაჭვის პროცესში მითუმეტეს, რომ მე იუდეოტოპარი არ ვიძახი, რომ აი მაგალითად თქვენ რატო ხართ და ასე შემდეგ. ჩვენ უბრალოდ ხო ადამიანურად, რომ არ მიიღოთ ის კანონი, რომლის გამოც ჩვენ არ ვიქნებით ევროკავშირში და გადავკვეთ ამ გზას. მე ვარ დევნილი აფხაზეთიდან და იცით როგორი შეგრძნება, როცა ბაბუა ცოცხალი კლდა შეყურის ძირში ვერ მიდიხარ. იცით ეს როგორი შეგრძნება? ახლა უკვე გარდაცვლილია ბაბუა ჩემი, მაგრამ რამდენი ადამიანი არის ასე რა? რამდენი ადამიანი არის ასე? რამდენი ჩემი ახლობელიც ის არ ვინც პარტიის გარეთ მე ურთიერთობა და დღეს თვალებში ვარ შემომხედა ადამიანურად. იცით რატო ვარ შემომხედა თვალებში? იმიტომ რომ თქვენ და პარტია მაიძულა საკალათაზე მომისმინეთ. ბაბუაზე დაინერდა მე ახლა. მიქმედია ჩემი ახლა ასენია და მე ვერ მივდივარ. თქვენ წამლავთ ახალგაზრდობა ყველა თანხას რომელსაც თქვენი ზავი ნახეხარჯის მიერ ჩქრას. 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 ჩქრას.
ჩვენთვის საგრანდო პროექტია ბავშვები და ბავშვებს წამლავ. მასაკეთებელი ჩვენი ბავშვები. აი და